UNICEF-ის და # ერთობლივი პროექტის ფარგლებში ვისაუბრებთ გაეროს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებების კონვენციის შესახებ. მაგდა მარუაშვილი იქნება დღეს ჩვენი სტუმარი და მასთან ერთად მიმოვიხილავთ დეტალებს. შეგახსენებთ, რომ გაეროს მიერ აღნიშნული კონვენცია 2006 წელს შემუშავდა და თავისი შინაარსით აწესებს ყველაზე მაღალ სტანდარტს შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა უფლებების დაცვის კუთხით. მაგდა გთხოვ, შემოგვიერთდი და უფრო დეტალურად რომ მოგვიყვე აი ამ კონვენციის შესახებ, რომელსაც არ ვიცი, ალბათ საზოგადოების ძალიან დიდ ნაწილს ბუნდოვანი წარმოდგენა აქვს, თუმცა ბუნდოვანი წარმოდგენა არ ექნება მისი მნიშვნელობის შესახებ. ჩვენ თვით რომ ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან მაღალ სტანდარტს აწესებს შეშლილი პირების დაცვის კუთხით. ვინ არის შენი გმირი და რაზეა? მოგესალმებით. პროექტში შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებების კონვენცია გაერო მიიღო 2006 წელს, თუმცა ოფიციალურად ის ძალაში თავის დამატებით დოკუმენტთან ერთად შევიდა 2008 წელს და დღეს მას თავისი უფლებამოსილება აქვს მსოფლიოს 136 ქვეყანაში. ჩვენმა ქვეყანამ პარლამენტის საშუალებით მისი რატიფიცირება მოახდინა 2013 წელს, 2014 წლიდან შესაბამისად სახელმწიფომ აიღო ვალდებულება ეხელმძღვანელა ყველა იმ პუნქტით, ყველა იმ მუხლით, რომელიც გაწერილია კონვენციაში და რომელიც ავალდებულებს პირდაპირ სახელმწიფოს დაიცვას შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებრივი მდგომარეობა. თავისი არსით და თავისი შინაარსით ეს არის, მე მგონი, კონსტიტუციის შემდეგ ყველაზე მნიშვნელოვანი დოკუმენტი და სწორედ მისი საშუალებით და მისი დახმარებით მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანამ დაიწყო შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა სამედიცინო მოდელის შეცვლა და ჩანაცვლება სოციალური მოდელით. კონვენცია აკისრებს შეზღუდულ შესაძლებლობას, კონვენცია უყურებს როგორც საზოგადოების პრობლემას და მის უნარობას საკუთარ თავში მოიცვას და მიიღოს, დაიკიოს ყველა ადამიანი თავისი განსხვავებულობის მიუხედავად. შესაბამისად, კონვენცია არ უყურებს შეზღუდულ შესაძლებლობას როგორც პიროვნების ნაკლს. სწორედ ამიტომ აუცილებელი და მნიშვნელოვანია მისი გათვალისწინება შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებრივი მდგომარეობაზე საუბრის შესახებ. ჩვენი დღევანდელი გადაცემის გმირი არის იურისტი რამინ მაჭარაშვილი, რომელიც სწორედ იმის შესახებ ისაუბრებს, თუ რატომ არის კონვენციის პუნქტების მუხლების შესახებ საუბრობს. შენ აღნიშნე, რომ მნიშვნელოვან ყურადღებას ამახვილებს კონვენცია სოციალური მოდელის შესახებ. საქართველოში ახლა დაიწყო, შეიძლება ითქვას, სამედიცინო და სოციალური მოდელზე გადასვლის ეტაპები, მუშაობა უფრო სწორად. რამინი რას ამბობს ამის შესახებ? საინტერესოა და რაც შეეხება კონვენციას კონკრეტულად, რომელი პუნქტების და მუხლების აუცილებლობის შესახებ საუბრობს? იმის გათვალისწინებით, რომ ზოგადად ესეთი ვიდეო ინტერვიუ თავისი არსი და მოცემულობით არ არის დიდი, ჩვენ რა თქმა უნდა ვერ შევძელით სრულად დაგვეცვა და სრულად გვესაუბრა ყველა პუნქტის შესახებ, რადგან კონვენცია არის საკმაოდ დიდი და მოცულობით ვრცელი დოკუმენტი და ვერც იმას ვიტყვირო, რომელიმე მათგანი უფრო მნიშვნელოვანი რომ იყო იმის გამო გამოყევით. უბრალოდ ვეცადეთ ხაზი გაგვესვა იმ მუხლებისთვის, რომლებიც თქვათ ჩვენი გადაცემის ფარგლებში ამ მოცემულობით არ გაჟღერებულა. ერთ-ერთი მათგანია მაგალითად 13 მუხლი კონვენციის, რომელიც გულისხმობს მათმსაჯულების ხელმისაწვდომობას, როგორც ფიზიკურ, ასევე პროცესუალურ ნაწილში. რაც გულისხმობს იმას, რომ ქვეყანაში არსებული შენობების უმეტესობა არ არის ადაპტირებული, შესაბამისად სასამართლოებით და იურიდიული კომპანიებით არ არის გამონაკლისი. რაც შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის განსაკუთრებულ დიდ დაბრკოლებას წარმოადგენს, მათ არ შეუძლიათ დამოუკიდებლად დაწერონ სარჩელი, იყვნენ თქვათ რომელიმე პროცესის მოწმის სტატუსის მქონე და ასე შემდეგ. რამინი საუბრობს იმის შესახებ, თუ რატომ არის მნიშვნელოვანი კონვენციის კონვენციით გათვალისწინებული დაცული ყველა მუხლის ცოდნა სახელმწიფო უწყებების დონეზე და ასევე საზოგადოებისთვის. ამ მხრივ განსაკუთრებით ალბათ მერვე მუხლი უნდა გამოყოთ, რომელიც პირდაპირ გულისხმობს ცნობიერების ამაღლებას. და ეს კონვენცია სახელმწიფოს ეუბნება ამ მუხლის საშუალებით, რომ ის არის ვალდებული გაავრცელოს ინფორმაცია და ასევე პოზიტიურად წარმოაჩინოს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანი თავისი შინაარსით და თავისი შესაძლებლობების გათვალისწინებით. მაგდა, შენ უკვე ახსენე რამდენიმე პრობლემა და რა ტიპის პრობლემებს წარმოშობს პრინციპში სახელმწიფოს მხრიდან კონვენციის უგულებელყოფა? ანუ რას ამბობს რამინი, რა ხდება ჩვენს რეალობაში, მაგალითად ჩვენი ქალაქის მაგალითზე, თუ მოყვა, რა პრობლემებს აწყობენ ეს ადამიანები? აი ზუსტად მაგათად მსაჯულების შესახებ როდესაც საუბრობ, თავისი პირადი მაგალითი მოგვიყვა, როდესაც იურისტებმა არ გაითვალისწინა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირის განსაკუთრებული საჭიროება და შეხედეს ამ მოცემულობას როგორც
ერთ-ერთ რიგით მოცემულობას და შესაბამისად ვერ შეუწყვეს ხელი ამ ადამიანის სარჩელის დაკმაყოფილებას, ვერ გაითვალისწინეს ის, რომ დამოუკიდებლად ვერ შეძლებდა თქვა პროცესზე დასწრებას. ასევე მაგალითად გარკვეული სახის პრობლემები იქნება, როდესაც არ არსებობენ სურდოთარჯიმნები, როდესაც სახელმწიფო უწყების სხვადასხვა უწყების წარმომადგენლები არ არიან გადამზადებული და კვალიფიციური პირები და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი კონვენციაში გათვალისწინებულია და მისი უგულებელ ყოფა პირდაპირ გულისხმობს იმას, რომ ყველა მოცემულობაში და ყველა სისტემაში შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირს ექმნება პრობლემა. ეს შეიძლება იყოს განათლება, შეიძლება იყოს დასაქმება, რეაბილიტაცია, აბილიტაციის პრობლემები, პროცესები და მათთან დაკავშირებული სხვადასხვა ტიპის პრობლემა. კონვენციის უგულებელ ყოფა პირდაპირ გულისხმობს იმას, რომ შენ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებები მდგომარეობა უბრალოდ არ გაინტერესებს და არ თვლი თავს ვალდებულად და პასუხისმგებელ პირად, რომ მათი უფლებები მდგომარეობის გაუმჯობესებაზე იზრუნო, მოусმინო მათ და ჩართო ის თქვა გადაწყვეტილების მიღების პროცესში. უბრალოდ ამ ადამიანებს ყველა აღნიშნე, როდესაც სახელმწიფო უგულებელ ყოფს აღნიშნულ კონვენციას, რა რეალობამდე შეიძლება მივიდეთ. საინტერესოა საზოგადოებისთვის აი ამ კონვენციის ცოდნას რა მნიშვნელობა აქვს და რამდენად არის თქვა აუცილებელი და საჭირო, რომ საზოგადოებაც იცნობდეს კონვენციას. დიახ, ისევ და ისევ კონვენციას თქვა მერვე მუხლის მიხედვით სახელმწიფომ უნდა შეუწყოს ხელი ზუსტად იმას, რომ საზოგადოება იყოს ინფორმირებული. და როდესაც საზოგადოებამ არის ის, რომ მას ხელში აქვს აი ასეთი მნიშვნელოვანი დოკუმენტი, რომელიც არის ბერკეტი და ის თქვა კონვენცია არტოებს თქვა მოქალაქეს სახელმწიფოს პირისპირ მარტო და ამ კონვენციის თუ კი მოქალაქე იხმძღვანელებს კონვენციით, მას შეუძლია მიაღწიოს ძალიან ბევრს და მას შეუძლია სახელმწიფოს პირდაპირ უთხრას, რომ აი ამ მუხლის მიხედვით შენ გაქვს ვალდებულება ისრუნო ჩემი უფლებების შესახებ. მაგრამ იმის გათვალისწინებით, რომ არ არსებობს რაიმე სახის თქვა ცნობიერების ამაღლების კამპანია, არ არსებობს საგანმანათლებლო სფეროში შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებების მდგომარეობის შესახებ თქვა დამატებითი ინფორმაციის მიწოდების ვალდებულება, ეს ყველაფერი რა თქმა უნდა წარმოშობს იმ პრობლემას, რომ თვითონ თემმა, ოჯახის წევრებმა, თქვა საზოგადოებამ ზოგადად არის ის, რომ მას აქვს ასეთი ბერკეტი და ის შესაბამისად ვერასდროს ვერ ხელმძღვანელობს ამ ბერკეტის საშუალებით. ეს რა თქმა უნდა არის ორმხრივი პრობლემა. თუ კი მაგალითად სახელმწიფო იქნება იძულებული, რომ გაითვალისწინოს საზოგადოების მოთხოვნები, რა თქმა უნდა წინ გადადგამს რამდენიმე ნაბიჯს მაინც, რომ იხელმძღვანელოს კონვენციის საშუალებით და თუ კი საზოგადოება იქნება ინფორმირებული, მას ექნება ბერკეტი, რომ სახელმწიფოს მოსთხოვოს აიღოს პასუხისმგებლობა და გაითვალისწინოს კონვენციის მუხლები. მაგდა, ძალიან დიდი მადლობა. მე მგონი დროა უკვე რომ ნახოთ ის ვიდეო, სადაც რამინ მაჭარაშვილი არის მთავარი გმირი შენი ვიდეოსი და ის უფრო დეტალურად მოგვიყვება ალბათ იმ პრობლემების შესახებ და იმ საჭიროებების შესახებ, რომელიც არის მოთხოვნილი კონვენციით და ეს პრობლემები არსებობს ჩვენ საზოგადოებაში. შემდა დაგემშვიდობა, ძალიან დიდი მადლობა, რომ მოგვიმზადე ეს სიუჟეტი და ჩვენ ვაჩვენოთ მაყურებელს ვიდეო. ჩვენ კი დაუბრუნდებით. შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებების კონვენცია, რომელიც გაერომ 2006 წელს მიიღო, არის საერთაშორისო აქტი. საქართველომ 2014 წლიდან უკვე ვალდებულება აიღო, რომ ამ კონვენციის პრინციპებს შეასრულებდა და ეს კონვენცია საქართველოს კანონმდებლობის მიხედვით არის დოკუმენტი, რომელიც კონსტიტუციის შემდეგ ყველა სხვა დანარჩენ კანონმდებლობაზე მაღლად გას. დისკრიმინაცია არის შეზღუდული შესაძლებლობის საფუძველზე წარმოშობილი გარიყვა, შეზღუდვა საზოგადოებაში, რომელიც შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირს მოკლედ ვთქვათ არახელსაყრელ პირობებში აყენებს. სახელმწიფო ვერ იტყვის უარს, რომ ვთქვათ შენობის ვთქვათ მისაწვდომობა ძვირი ჯდება და ამიტომ ვერ გავაკეთებ, დისკრიმინაცია გამოვა და სწორედ ამას გულისხმობს ეს მუხლი. სახელმწიფო იღებს ვალდებულებას საზოგადოებაში გააუცილოს ჯანსაღი ინფორმაცია და ებრძოლოს სტერეოტიპებს, გარიყვა, სტიგმებს. სახელმწიფო ქმედითი ნაბიჯები არ გადაუდგია ამის მხრივ. მაგალითად, საინფორმაციო კამპანია მასშტაბური არ უწარმოებია. თქვა, არ არის სასწავლო დაწესებულებებში, თქვა, რაიმე
სასწავლო დისციპლინებში რამე ნახსენები შეზღუდულ შესაძლებლობებზე უნდა იყოს პერმანენტული და ინტენსიური მუშაობა საზოგადოების ცნობიერების ასამაყლებლად და აქ საუბარია მერმე მუხლი ოჯახის დონეზეც კი სახელმწიფო პოპულარიზაცია უნდა გაუწიოს შეზღუდულ შესაძლებლობის პირთა პოტენციალს და წვლილს და უცვლელია წარმოვაჩინოთ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი როგორც საზოგადოების სრულფასოვანი წევრი სახელმწიფო უნდა განახორციელოს აბილიტაცია რეაბილიტაციის ეფექტური პროგრამები და ეს მიმართული უნდა იყოს ადრეული ასაკიდანვე ანუ პრევენციის მიზანს უნდა ემსახურებოდეს ეს აბილიტაცია რეაბილიტაციის პროგრამები არის შეზღუდული ასაკობრივი და რაოდენობრივი კუთხით ანუ და ძირითადად 18 წლამდე ხდება და 18 წლის ზემოთ არსებული შეზღუდული შესამჩქონე პირები სერვის მიმართებიან 27 მუხლი ეხება შრომას და დასახმებას სახელმწიფო უნდა მიიღოს ეფექტური ზომები სისუნბი და დასახმების თვის და აქ პირდაპირ საუბარია რომ არ უნდა იყოს თქვა სამუშაო ადგილებზე დისკრიმინაცია შეზღუდული შესაძლებლობის ნიშნით სოფლიოში არსებობს რამდენიმე პრაქტიკა მაგალითად სოციალური მეწარმეობის ხალისება და ხელშეწყობის პროგრამები კონვენცია კერძოდ 24 მუხლი ავადებულებს სახელმწიფოს რომ განათლების კუთხით შეზღუდული შესაძლებლობის პირებს შეეხმნათ შესაბამისი გარემო პირობები კი ეს გულისხმობს რომ განათლების თქვა ხელმისაწვდომი უნდა იყოს ნებისმიერ დონეზე ანუ ეს იქნება თქვა თუნდაც ზოგადი განათლება უმაღლესი განათლება პროფესიული განათლება აქ იგულისხმება არა მარტო თქვა ფიზიკური ხელმისაწვდომობა, თქვა საგანმანათლებლო დაწესებულებების ზო შენობა ნაგებობები იყოს ადაპტირებული, არამედ სასწავლო პროგრამები, სასწავლო ლიტერატურა უნდა იყოს მორგებული თითეულ შეზღუდული შესაძლებლობის პირზე. მიუხედავად იმისა, რომ რამდენიმე უნივერსიტეტში თქვა ფიზიკური ხელმისაწვდომობა გაუმჯობესს და მაგალითად შენობებზე თქვა გაკეთდა ლიფტები, სადაც თქვა ეთიკოსარგებლი ადამიანებს შეუძლია თქვა უკვე შენობის ნებისმიერ სართულზე თქვა ავიდეს გადაადგილდეს პრობლემა რჩება თქვა სასწავლო ლიტერატურის ადაპტირების კუთხით. უცინათლო ადამიანმა რომ მოინდომოს თქვა უნივერსიტეტში სწავლა, მას პრობლემა შეექმნება იმიტომ რომ არ არის ხელმისაწვდომი თქვა აუდიო მასალები თქვა სადაც აუდიო თქვა ლიტერატურა იქნება მისაწვდომი პრობლემა არის თქვა მაგალითად ცმენდაქვეითებულებისთვის სწავლა იმიტომ რომ თქვა ჟესტური ენა არ არის ასე თქვა ხელმისაწვდომი კონკრეტულად კონვენციის მე-13 მუხლი ეხება მართაჯულებას და მის მისაწვდომობას, სადაც საუბარია, რომ სახელმწიფომ უნდა უზრუნველყოს მართაჯულების სისტემის ხელმისაწვდომობა შეშუმობილებისთვის მათი ასაკისა და შესაძლებლობების გათვალისწინებით. ანუ ჩვენთან მართაჯულების ხელმისაწვდომობა არის პრობლემური როგორც ფიზიკური, ისე პროცესუალური კუთხით. იმიტომ შენობა ნაგებობები არ არის ხელმისაწვდომობის შეშუმობილებისთვის ფიზიკურად არ არის ადაპტირებული არამარტო ეთიკმოსარგებლეებისთვის, არამედ უშინათლოებისთვის, მენადაქვეითებულებისთვის. შესაბამისად გამონაკლისი არ არის არც სასამართლოები. დამოუკიდებლად რომ მოინდომოს შეშუმობილმა თქვა საჩელის შეტანა სასამართლოში ამას ვერ შეძლებს. იმიტომ რომ ფიზიკური ბარიერების გამო ვერ შევა სასამართლოში, ვერ მივა კანცელარიაში. თუნდაც ადგილზე ვერ შეაუსებს განცხადებას მაგალითად უშინათლო ადამიანი, იმიტომ რომ ბრაილის შრიფტით არ არის თქვა სასამართლოს ფორმები, თქვა განცხადების ფორმა იქნება თუ საჩელის ფორმა და ბეჭდილი. უშინათლო თქვა ვერ შეაუსებს მაგალითად განცხადებას და აგრეთვე მენადაქვეითებული ვერ გაესაუბრება თუნდაც სასამართლოს წარმომადგენელს, იმიტომ ჟესტური ენა
ვთქვათ, არ არის დანერგილი სახელმწიფო სტრუქტურებში და მათ, ვთქვათ, მოხელეებს არ უტარდება ტრენინგები ამ კუთხით. სასამართლო ხელმისაწვდომობასთან ერთად მართლმსაჯულებაზე ზემოქმედებას ახდენს თუნდაც იურიდიული მომსახურების ხელმისაწვდომობა და საქართველოში არსებობს უფასო იურიდიული დახმარების სამსახური. თუმცა აქ შეცნობიერებს ექმნებათ პრობლემა როგორც ფიზიკური ხელმისაწვდომობის კუთხით, იმიტომ რომ მათი ოფისები არაადაპტირებულ შენობებშია განთავსებული და ფიზიკურად ვერ შედია თუნდაც ბათუმის იურიდიული დახმარების სამსახური. ეს განპირობებულია სახელმწიფოს არასისტემური მიდგომით, ანუ ცდილობენ ლოკალურად მოაგვარონ პრობლემები და სისტემური მიდგომა გულისხმობს იმას, რომ ჯერ უნდა იყოს თქვათ დადგენილი და იდენტიფიცირებული თუ რა სახის პრობლემები არსებობს სახელმწიფოში შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის და შემდგომ უნდა ჩატარდეს კვლევა ეს პრობლემები, ვთქვათ, როგორ უნდა გადაიჭრას, ვთქვათ, ხარჯები რა დაჯდება, ვთქვათ, დროში გაწერილი სამოქმედო გეგმები და კიდევ მთავარი პრობლემაა, რომ შუშუმოპირები არ არის ჩართული პროგრამების მომზადების დაგეგმვის ნაწილში და ამიტომ ეს პროგრამები არ არის ეფექტური.